თანამედროვე ექსპერიმენტები და ტექნიკის ენის აქტიური გავლენა ენა როგორც კულტურა და კულტურული მემკვიდრეობა. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან, თინათინ მარგალიდაძესთან, რომელიც თესეუს ლექსიკოგრაფიის ცენტრის ხელმძღვანელია და მარნე გიორგაძესთან, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანთან. მოგესალმებით. დიდი მადლობა ქალბატონ თინა, თქვენ იყავით ჩვენი სტუმარი Skype-ში და მაშინ დაგკვირდით, როდესაც ჩამოხვიდეთ და უსულოდ გვეწეოდეთ სტუმრად დაგკვირდით და შეგვისულეთ. დიდი მადლობა ამისთვის. დიდი მადლობა ამისთვის. და მოდი დავიწყოთ საუბარი ზოგადად ბარბარიზმს დაკავშირებით. თეთ თქვენ გაქვთ ეს ძალიან საინტერესო წარწერებით მოხვედი დღეს არაბა ბარბარიზმებს. აი რა განაპირობებს იმას, რომ თქვათ ყველაფერს სახელმწიფოს ვერ დავაბრალებთ, ჩვენ ყველანი ერთად ვერ უზრუნველყოფთ ენის დაცვას, როგორ შეიძლება ვერ ვბრძოლოთ ბარბარიზმებს? მე მოგიტანეთ ჩვენი ინგლისურენოვანი ბარბარიზმების ლექსიკონი. ძალიან დიდი მადლობა ამას. ამბობთ ველოდებოდით. ამის ეს ჩვენ საზოგადოებას წარუდგინეთ სწორედ იმ დღეს, როდესაც მე თქვენთან ჩავერთე გადაცემაში Skype-ის მეშვეობით. კარგია თანამედროვე ტექნოლოგიები. რა შეიძლება თქვენ შეკითხვას, იცით რა არის ეს გავლენა, რაც არის ინგლისური ენის გავლენა ქართულ ენაზე? ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ბოლო წლებში, ბოლო 10 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ შეიცვალა, ფორმაცია შეიცვალა რეალურად, ხო, სოციალიზმიდან საბაზრო ეკონომიკაში ამოვყავით თავი, გაიხსნა პირდაპირი დიპლომატიური კავშირები უცხოეთთან, ინტერნეტი და საინფორმაციო ტექნოლოგიები და ეს ყოვლისმომცველი გავლენა, რევოლუციური წინსვლა მეცნიერებისა და ტექნიკის თითქმის ყველა დარგში, ბიოლოგიიდან დაწყებული, დამთავრებული სოფლის მეურნეობით. მაგრამ მე მგონი გლეხი ვეღარ დაჯდება ტრაქტორზე, თუ კომპიუტერი არ ეცოდინება. ასე რომ ამ ვითარებაში ბუნებრივია, რომ შეიქმნა უამრავი ახალი ცნება, უამრავი ახალი ტერმინი და ეს ყველაფერი, ეს ახალი ცოდნა მოაწყდა ქართულ ენას სწორედ ინგლისური ენის მეშვეობით. ასე რომ თლათ მოქალაქეებსაც ყველაფერს ვერ დავაბრალებთ, იმიტომ რომ ამ დროს იყო დაშვებული მთელი რიგი შეცდომები, რაც ჩვენ გავაანალიზეთ ჩვენმა ცენტრმა, როცა მუშაობდით ამ პრობლემაზე. და ამ ლექსიკონს დართული აქვს სტატია, სჭირდება თუ არა ქართულ ენას გაინგლისურება, რომელშიც ჩვენ ვცადეთ გვეჩვენებინა, რომ ქართული ლექსიკოგრაფიის უგულებელყოფამ და მთელმა რიგმა სხვა პროცესებმა, რომელსაც ჩვენ პრინციპში ვამბობდით, ჩვენ ვაფრთხილებდით საზოგადოებას, აკადემიურ საზოგადოებას, მთავრობას, რომ აი შედეგი დადგებოდა, რომ საჭირო იყო რაც შეიძლება მეტი ლექსიკონი გამოცემულიყო ქვეყანაში, იმიტომ რომ ფილტრად მთელს აი ამ პროცესს, რაც მე მოგახსენეთ, ქართული ლექსიკოგრაფია უნდა დასწრებოდა. აი ეს სახელმწიფო რეგულაცია უნდა იცავდეს ენას თქვენი აზრით, რომ მსგავსი პრობლემის წინაშე არ დადგეს. და რომ არ დავრჩეთ მარტო სამხო საზოგადოების, სამხო საზოგადოების იმედს. იცით რა, ენას უპირველეს ყოვლისა იცავს ლექსიკონი. ენის განვითარება ხდება ლექსიკონების მეშვეობით, განმარტებითი ლექსიკონის, დარგობრივი ლექსიკონების, სადაც ხდება მუშაობა დარგობრივ ტერმინოლოგიაზე, იმ ტერმინოლოგიაზე, რომელიც როგორც მოგახსენეთ, მოაწყდა ქართულ ენას ინგლისური ენის მეშვეობით. საჭიროა ორთოგრაფიული ლექსიკონები, საჭიროა ორენოვანი ლექსიკონები სხვადასხვა ევროპულ ენებთან მიმართებით. საჭიროა უცხო ენების სწავლება ისე, რომ არ დააზარალო მშობლიური ენა, იმიტომ რომ ჩვენ ამაშიც დავინახეთ პრობლემები და ის სწორედ ხვალ ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ამ საკითხებზე მექნება მე საჯარო ლექცია. ასე რომ საჭიროა, რომ ქვეყანა ზრუნავდეს ენაზე, უპირველეს ყოვლისა მთავრობა უნდა ზრუნავდეს და ეს ზრუნვა უნდა გამოიხატოს იმაში, რომ უნდა არსებობდეს პროგრამა, უნდა არსებობდეს ენის პროგრამა და ამ პროგრამაში ლექსიკონებზე მუშაობას და ლექსიკონების შექმნას ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი უნდა დაეთმოს. ძალიან კარგი. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი აქტიურად ჩაება ამ კამპანიაში სახელწოდებით არაბარბარიზმებს. თქვენ რა აქტივობებით შეეცდებით, რომ თქვათ მიყვეთ ამ ბრძოლას, რომელიც დაიწყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში? ჩვენ დიდი ხანია თანამშრომლობთ ქალბატონ თინასთან და ახლაც როცა დაიწყო ეს მოძრაობა არაბარბარიზმებს, მაშინვე ჩავერთეთ სტუდენტებიც დიდი ხალისით. მე ვიყავი აქ სტუდიაში სტუდენტთან ერთად და ჩვენ ვისაუბრეთ კიდევ სხვა პროგრამებში, როგორ არიან ჩვენი სტუდენტები ჩართული სკოლებში, დადიან სკოლის მოსწავლეებთან, ატარებენ სახალისო გაკვეთილებს, რომლის თემატიკაც სწორედ ეხება ბარბარიზმებს და აი ხვალაც გვაქვს ეს შესაძლებლობა, რომ საჯარო ლექციები ორი დღის განმავლობაში ბათუმის უნივერსიტეტში ქალბატონი თინა წაიკითხავს ძალიან საინტერესო ლექციებს და კიდევ ერთხელ ყველანი ყურადღებით მოვისმენთ და შევეცდებით, რომ ცხოვრებაში გავატაროთ. ეს არის მთავარი, განსაკუთრებით ახალგაზრდები სტუდენტები. ყველა დაინტერესებულ საზოგადოებას მოუწოდეთ. 2003 წელს საქართველოში გაუქმდა ენის სახელმწიფო პალატა. ამიტომ იქონია ენის განვითარებაში სახელმწიფო პალატის არქონა ამ 14 წლის განმავლობაში. საერთოდ ეს პროცესები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, სწორედ აი ამ პერიოდს მოიცავს. რა თქმა უნდა, იქონია
რა თქმა უნდა, იქონია გავლენა, მაგრამ გარდა იმისა, რომ გაუქმდა ენის პალატა, გარდა ამისა, თვითონ ენათმეცნიერების ინსტიტუტი, რომელიც იყო ძირითადი ცენტრი თუ ტერმინოლოგიური მუშაობის განმარტებითი ლექსიკონ, როგორც მოიხსენებათ, იქ მუშავდება, ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. Ჩვენც ახლა უნივერსიტეტში ჩვენი ლექსიკოგრაფიული ცენტრი, ჩვენ ინგლისურ-ქართულ ლექსიკონებს ვადგენთ, ეს არის ორენოვანი ლექსიკოგრაფიის ცენტრი. მიუხედავად არაერთი განცხადებისა, პროგრამისა, მტკიცებისა, მაინც არ ეწყობა ხელი, იცით, აი დარკს ისე, რომ ფრთები გაშალო და რასაც ხედავ, რომ არის გასაკეთებელი ენისთვის, ქვეყნისთვის, ჩვენი მომავლისთვის, რომ აი ამის გაკეთებაში ხელი შეგეწყოს. ძალიან ბევრი ბრძოლა გვიწევს, იცით, 70% ენერგიისა და დროისა მიდის ბრძოლაში და მხოლოდ 30% ან შეიძლება უფრო ნაკლები რჩება საქმის აკეთებლად და არ უნდა იყოს ესე, ხო? ინსტიტუციურ დონეზე რა ვთქვათ რეგულაციებია გასატარებელი იმისათვის რომ შევინარჩუნოთ ენა და შევინარჩუნოთ ის სიტყვები და ის სიმდიდრე რაც აქვს ქართულენას დღეს და ვთქვათ არ მოხდეს მათი ჩანაცვლება. იცით რა არის ეს ძალიან რთული თემაა. სახელმწიფომ ამ საქმეს ძალიან სერიოზულად უნდა მოკიდოს ხელი. მე ვფიქრობ რომ როგორც პარლამენტმა ასევე მთავრობამ უნდა ფართო მსჯელობა დაიწყოს იმაზე რომ რა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ იმდენი გაფუჭდა თით ამ 14 წლის მანძილზე იმდენი გაფუჭდა რომ მე არც კი ვიცი საიდან უნდა დავიწყოთ და როგორ უნდა ვუშველოთ და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ დავიწყოთ მოძრაობა ქვემოდან და აი ამ მოძრაობა მინდა გითხრათ რომ რაღაცნაირად უკვე სახალხო მოძრაობის სახე მიიღო. ამ მოძრაობაში მეოთხე ჯერ არის ხო ამას? ამ მოძრაობაში რა როლი ეკისრება მედიას, იმიტომ რომ ძირითადად თქვათ ცოდავენ ხოლმე ბრალებს. ანუ შემოტევები არის ჟურნალისტების მიმართ, თუმცა ჟურნალისტები ამკვიდრებენ მსგავს ბარბარიზმებს ზოგადად საქართველოს. იცით რა არის, მე მინდა ერთი რამ გითხრათ, რომ ჩვენ ამ მოძრაობას ლექსიკოგრაფიული ცენტრი არ დაიწყებდა ამ მოძრაობას, ჩვენ რომ არ ქონოდა საზოგადოების დაკვეთა. ეს ნამდვილად იყო საზოგადოების დაკვეთა. მეორე რამაც პირადად მე ძალიან წამახალისა, ესენი არიან ჩემი სტუდენტები. და ის ყოფილი სტუდენტები, რომლებიც სკოლებში მუშაობენ და შეხება აქვს სკოლის მოსწავლეებთან. რეალურად ჩვენ დავინახეთ, რომ არავის არ მოსწონს ეს. ეს არ მოსწონს თავად ჟურნალისტებს, რომლებიც ხშირად ხმარობენ ბარბარიზმს, მაგრამ ისინი იმდენად გაიზარდნენ ამ ბარბარიზმებით, უკვე ეს ხო 10-14 წელია მიდის ეს პროცესი, როგორც თქვენ ბძანეთ, თქვენ ძალიან ახალგაზრდები ხართ. თქვენ იმდენად შეისისხორცეთ უკვე სიტყვები, რომ ვერ გაგიქვით. მაგრამ თინა, სანამ ანუ ჩვენი ასაკის ანუ ახალგაზრდები უფრო იცავენ იმ სტანდარტებს, რასაც ქართული ენის სტანდარტები ქვია, მაგრამ ჩვენზე უფრო უნსროსი ასაკი უკვე ზითაც გაუგებარი ქართული ენით საუბრობენ, შესაბამისად მათთან როგორ უნდა მოხდეს მუშაობა, იმიტომ რომ ეხა ჩემი პატარა ძმა 19 წლისა და სულ გაუგებარი ენით საუბრობს, ანუ არა ქართულად, იმდენი უცხო სიტყვას იყენებს ინგლისურს განსაკუთრებით. ანუ მასთან მუშაობა როგორ უნდა მოხდეს? მე ვფიქრობ, რომ ყველა მიმართულებით უნდა გაიშალოს მუშაობა. ერთი რომ არის საჭირო მუშაობა თავრობასთან, პარლამენტთან, რომ მათ აუცილებლად უნდა გადადგანის ნაბიჯები, რაც საჭიროა იმისათვის, რომ ენის სახელმწიფო პროგრამა შეიქმნას და ხელი შეეწყოს იმ პროგრამების დაფინანსებას და იმის გაკეთებას, რაც უპირველეს ყოვლისა ქართული ენისთვის არის საჭირო და როგორც მოგახსენეთ, ლექსიკონები არის ერთ-ერთი უპირველესი, რაც ჰაერივით ჭირდება დღეს ქართულ ენას და ქართულ საზოგადოებას. მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებრივი აზრის შექმნას, რაშიც თქვენ ჟურნალისტებს ძალიან დიდი სიტყვის თქმა შეგიძლიათ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ შევქმნით საზოგადოებრივ აზრს, რომ ოჩერედი იგივეა, რაც ინსპირაცია, როცა ჩვენ საზოგადოებას გავაცნობიერებინებთ, რომ რუსული ბარბარიზმი თუ მიუღებელია და მაჩალკას თუ იტყვის ადამიანი და სმეტანას თუ იტყვის ამაზე გვეღიმება, იგივე უნდა გავაგებინოთ, რომ ინსპირირებულს რო ამბობენ შთაგონებულის ნაცვლად, ხო? მე მაგალითად ინსპირირებულის ამ სიტყვას, ვინც ამბობს, იმის მიმართ მაქვს ძალიან ირონიული დამოკიდებულება, იმიტომ რომ ინსპირირებული ქართულში დამკვიდრებულია მნიშვნელობით ცუდ საქმეში წაგეზებული. არ გაგიგონიათ უცხო ძალების მიერ ინსპირირებულმა ძალებმა გარეშე ძალების ეს მოდაში არის სენსიტიური, რომელიც საკმაოდ კარგი სიტყვა შესაძლოა მგრძნობიარე, მგრძნობიარე არის ადამიანთან მიმართებით, მაგრამ სენსიტიურს ერთად ხმარობენ თემასთან მიმართებით. სენსიტიური თემა, სენსიტიური საკითხი, ეხა უყურეთ რამდენ სიტყვას ანაცვლებს ეს სენსიტიური. ერთი არის სათუთი თემა, ფაქიზი თემა, საფრთხილო თემა, საჭირბოროტო თემა, მტკივნეული თემა კონტექსტიდან გამომდინარე. ამიტომ ჩვენ თუ ამ ხუთი სიტყვის ნაცვლად დაუსრულებლად ვიძახებთ სენსიტიური, ეს ხუთი სიტყვა თან გარებებით. აი, ქავთან მარინა თქვენთან მექნება. შეგეთქვათ თქვენ უნივერსიტეტს წარმოადგენთ, რამდენად არის უნივერსიტეტში იმის
საშუალება რომ სტუდენტს მიცეთ იმის განათლება რომ ან ქართულად ილაპარაკოს ანუნეთ არის ეს დაცული სტანდარტები იმიტომ რომ ახსოვს უნივერსიტეტში ბევრი ლექტორიც საუბრობს არა ქართული ენით ესეთი ფაქტები ხოლმე აი შეიძლება ჩვენ დროს იყო ეს ეცით რა აი ამ მოძრაობის ერთ-ერთი დადებითი მხარე ისიც არის რომ ეს ნამდვილად მოქმედ საზოგადოებაზე და ჩვენ ვცდილობთ კი ბატონო ნამდვილად გეთანხმებით ჩვენ ვცდილობთ რომ ფრთხილად ვიყოთ და ესეთი სიტყვები არ ვიხმაროთ რომ სტუდენტებმა არ გაიღიმონ ირონიულად ამ სიტყვებზე აი მე ძალიან ვერჩი სიტყვას ინსპირაციის კრეატიული და გეტყვით რატომ აი შემოქმედებითი რომ დაუფიქრდეს ადამიანი რა საოცარი სიტყვა ხო შემოქმედი არის ღმერთი თავად ხო ყველაზე დიდი შემოქმედი არის ღმერთი და როცა შემოქმედს ჩვენ უწოდებთ ხელოვანს ან ხელოვნების სხვადასხვა სფეროში მოღვაწე ადამიანს ესე იგი ეს ადამიანი გაუტოლა ღმერთს ყველაზე დიდ შემოქმედს და ესე იგი შემოქმედებითის შემოქმედის ჩანაცვლება იმითი რა კრეატიული ეს არის პირდაპირ ვიტყვი რა პატიოს ყველა მაგრამ ეს არის ეროვნული უგუნურება იმიტომ რომ ჩვენ წვეთთ კავშირს რაც ამ სიტყვაში დევს გესმით და ესეთი სიტყვები კრეატიული და ინსპირაციული ვერასოდეს ვერ ჩააღწევს ღრმად ქართული კაცის ბუნებაში როგორც ბატონი იაკობ გოგებაშვილი ბრძანებდა ზოგადსრავა ჩავერთო აი თქვენ თქვით რომ ინსტიტუციურად რა შეიძლება გაკეთდეს ჩვენ უკვე გვაქვს ენის კანონი და გვაქვს რეკლამის შესახებ კანონი. აი ეს უნდა ავამოქმედოთ. აი სახელმწიფოს როლი სწორედ აქ არის. არაფერი არ კეთდება რეკლამის ხრივ რამდენი დარღვევაა. კი ბატონო, ხო. უნდა გატარდეს საჭირო ზომები და იქნება შედეგიც. ქართულ ენაზე ძალიან დიდია აღმოსავლეთის გავლენა, ეს ნუ ყველამ კარგად ვიცით და ეხლა თქვა თემძით დასავლურს ინგლისურს როგორ შეიძლება ამ ყველაფრის ისე ახსნა მოსახლეობისთვის რომ არ იყოს თქვა რომ არ ვერძვით აღმოსავლურს და ვერძვით ინგლისურს როგორ შეიძლება სწორად გავიგოთ ეს ისეთ რა არის აღმოსავლური ის რაც შემოვიდა სპარსულიდან არაბულიდან თურქულიდან ეს არის ნასესხობა ეს უკვე ენაში დამკვიდრებულია ეხა ჩვენ დღეს ოთახს ამიტომ აქ ვერაფერს ვერ გავშვებთ სიტყვა ოთახს ხომ ვერ გადავაგდებთ არა იმიტომ რომ ეს არის ნასესხები ოდას ხომ ვერ გადავაგდებთ იმიტომ რომ ეს თურქულიდან არის ან ჩანთა ხო ან თარჯიმანს ხო ვერ ვიტყვით ამ სიტყვაზე უარს, იმიტომ რომ ეს არაბულიდან არის ნასესხები. ეს ნასესხობა, სწორედ ჩემი ლექცია ხვალ იქნებ მოვძანდეთ 12 საათზე, ძალიან გამიხარდება გებატიჟებით. ჩემი ლექცია სწორედ ამ საკითხებს ეთმობა. რა არის ნასესხობა და ეტიმოლოგია სიტყვის, რა არის უცხო სიტყვა და რუდის დგება ენაში მისი შემოტანის საჭიროება და რა არის ბარბარიზმი, რომელიც არ არის ენაში საჭირო, იმიტომ რომ მას აქ შესატყვისი. ახლა როცა ჩვენ შეგვიძლია სენსიტიური საკითხი ხუთნაირად თქვა ქართულად, ხო? ამ შემთხვევაში ეს სენსიტიური ენას არაფერს არ მატებს. მაგრამ როდესაც კომპიუტერი შემოვიდა, ინტერნეტი შემოვიდა, ცხადია რომ ეს იყო ახალი ცოდნა, რომელიც შემოვიდა ენაში, მაგრამ აქაც მინდა გითხრათ, რომ არის ორი გზა. შეიძლება ენამ შექმნას იგივე კომპიუტერისთვის, მინდა გითხრათ, არაერთი მაგალითია, რომ კომპიუტერი არ არის კომპიუტერი. არის მაგალითად ფრანგულად არის ორდინატორი არის ხო ასევე ირლანდიურ ენაზე მაგალითად ეხა არ ვიცი როგორ გამოითქმის მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლათინური ასოებით კომპიუტერი არის ქართული შესატყვისი აქვს კომპიუტერს ქართული შესატყვისი როგორ არის იცით ამ დროს ენას შეუძლია შექმნას სიტყვა შეთხზას ნეოლოგიზმი აი მაგალითად თქვენ გიფიქრიათ ოდესმე რომ სიტყვა ქვემეხი არის ესეთი შეთხზული თავის დროზე სიტყვა ნახეთ მეხი ხო ზემოდან ქვემოთ واردება და ქვემეხი ანუ ქვემოდან ზემოთ ნახეთ რა ლამაზი სიტყვაა და რა ჭკვიანური სიტყვაა ხო ესეა ასე შეითხზა ეს სიტყვა თავის დროზე და დამკვიდრდა ეს ტერმინო ან მაგალითად შვებულება იცით რომ შვებულება შეთხზული სიტყვაა გაშვება შვებულება ხო ოთფუსკ და ათფუსტიც აი ასე კალკირებით არის მაგრამ მე რა იქ ხო ქართული სიტყვა შეიქმნა რა და ძალიან ბევრი ძალიან საინტერესოა ის არის ისტორია არსებობს აი ლიანდაგი როგორ შეიქმნა სახში მივიდა ტერმინოლოგი თუ მეცნიერი და საბანს კერავდა დედა თუ ბებია და რასაკეთებოდა ვალიანდაგებო და ისეთი საინტერესო ისტორიები არსებობს როგორ იქმნებოდა ტერმინი ასე რომ რახან ახალი ცოდნა შეიქმნა და შემოდის ენაში არ ნიშნავს რომ ჩვენ ყოველთვის ეს უნდა უცხო სიტყვა შემოვიტანოთ და არ შეფთხზათ ქართული სიტყვა ამისთვის ასე ძირითადად არის თქვა ტექნიკური აი ტერმინები ყოველთვის ხვდება კურსს როცა ბარბარიზმებზე საუბრობთ როგორ თუ თქვა საქართველოს ესმე დაიწყოს ტექნიკის რაღაცა წარმოებას მასშტაბებში დიდ მასშტაბებში შეიძლება რომ შევქმნათ როგორც გავატანოთ ინამ ახსნა შევქმნათ ქართული სიტყვა უამრავი ასეთი სიტყვა შექმნილა. Ну, ნაწილობრივ მაინც გვიშველის. Да, да, გითხარით, რომ ეს ენათმეცნიერების და ტერმინოლოგების საქმეა და შემდეგ აი ლექსიკონები, იმიტომ რომ მოქალაქე უნდა ლექსიკონებში ჩაიყედოს და ნახოს რა არის შესატყვისი სწორი და დაამკვიდროს.
ძალიან კარგი. და რეზუმირება რომ გავაკეთოთ ერთგვარი, ჩვენ აქ სტუდიაშიდან გვისაუბრია ხშირად, რომ ენა მას ცოცხალი ორგანიზმია, მას განვითარება ჭირდება აუცილებლად. რაღაცე ვთქვათ, შეიძლება რომ შევისის ხორცოთ, გადავიტანოთ, გადმოვიტანოთ. აი, საბოლოო ჯამში მაგალითად თქვენი პროგნოზი როგორი იქნება 10 წელიწადში, როგორი იქნება ქართული ენა? იქნება გასაგები ქართული სიტყვა. იცით რა, ძნელი სათქმელია რა იქნება 10 წელიწადში, იმიტომ რომ ენა ზოგადად არ უყვარს ჩარევა. მაგრამ რატომ ჩავერიეთ ჩვენ და რატომ წამოვიწყეთ ეს პროცესი? იცით, იმიტომ რომ ჩვენ ანალიზმა დაგვანახა, რომ მიზეზი აი ამ სიტყვების მომრავლების არის ცოდნის ნაკლებობა. როდესაც ცოდნის ნაკლებობაა მიზეზი, როდესაც არანაირი კონტროლი არ არის ენაზე, არანაირი მექანიზმი არ არის, ლექსიკონები არ არის, არსებულ ლექსიკონებს არავინ არ იყენებს, მაშინ იღებს უკვე ეს საშიშ ტენდენციას და ეს ტენდენცია რეალურად გამოჩნდა, რასაც მე უწოდე ჰიბრიდიზაციის, ანუ პიჯინიზაციის პროცესი. ანუ ენა იქცევა რაღაცა ქართულ, რუსულ, ინგლისურ ჰიბრიდად. ცოდოა ქართული ენა, იცით, მე მგონი დამეთანხმები, ჩვენ აჭარაში ვიმყოფებით ახლა და არ შემიძლია არ კითხოთ, მაღალმთიანი აჭარა არის ერთ-ერთი თქვათ გამორჩეული ადგილი იმ კუთხით, რომ თქვა ძველი ქართულით საუბრობენ დღემდე იქ ადამიანები. იქ პროგრესის თქვა რაღაც პერიოდში შეჩერებამ განაპირობა ის, რომ ძველი ქართული ენა შენარჩუნდა. რა თქმა უნდა, ეს შესაძლებელია, უბრალოდ ეს ამ დიალექტმა, ალბათ იმ დიალექტმა, რომელზეც იქ საუბრობენ, უფრო მეტად შემოინახა ქართველური ძირის სიტყვები. და საერთოდ მინდა მოგახსენოთ, რომ ქართული ენის განმარტებითი ლექსიკონის წინასიტყვაობაში აკადემიკოსი არნოლდ ჩიქობავა, მთავარი რედაქტორი ამ ლექსიკონისა, ბრძანებს, რომ დიალექტური ლექსიკა არის შენაკადი, რითაც იკვებება სალიტერატურო ენა. ამიტომ აი ჩვენ ხუთი მიმართულებით ვაგრძელებთ მოძრაობას არაბარბარიზმებს და ერთ-ერთი მიმართულება არის, რასაც ჩვენ ვუწოდეთ საფრთხეში მყოფი სიტყვები. ანუ იშვიათი სიტყვები. და მე ვფიქრობ, რომ დადგა ის დრო, როდესაც ჩვენ, როგორც დიდი კონსტანტინე გამსახურდია ბრძანებთ, ღმართ უნდა დავიბეროთ ფილტვები ჟანგბადით და ჩავყუმელავდეთ უნდა სკერზე და იქ გაბნეული ქართული ენის მარგალიტები მოვკრიფოთ და ამოვიღოთ ზემოთ. ეს მარგალიტები ზოგი მართლა არის დიალექტში გაბნეული, ზოგი არის აი ესე გარიყული დავიწყებისათვის ჩვენი უგუნურებით. ჩანაცვლებული უცხო. ამიტომ ამას ყველაფერს ჭირდება მართვა. დღეს, იმიტომ რომ ეს მიზეზები არის თოდნის ნაკლებობით განპირობებული, ამ მიზეზების ესე მიშვება თვით დინებაზე, მიგვიყვანს ქართულ, რუსულ, ინგლისურ ჰიბრიდამდე. არის დღეს კვლევარები, ვინც თქვათ დადის აი თქვათ მაღალმთიან რეგიონებში ან სხვა რაიონებში, სადაც თქვათ აი მარგალიტებს ეძებენ, თუ არის ესეთი? არიან დიალექტოლოგები. კი, როგორ არა, არიან დიალექტოლოგები, იგივე დიალექტური ლექსიკონები რომ იქმნება, იქ ხო ეს ყველაფერი ფიქსირდება. ამის დიდი ტრადიცია არის ბათუმშიც. კვლევით ინსტიტუტი, რომელიც ახლა ამჟამად არის ნიკო ბერძენიშვილის ინსტიტუტი უნივერსიტეტთან არის შემოერთებული, ათეულობით წლებია ისინი სწორედ დიალექტს სწავლობენ და ეძიებენ ასეთ სიტყვებს და ძალიან კარგი იქნება, თუ მათ მიერ გამომშვებული ესეთ ბროშურასაც ვიხილავთ და გადავხედეთ მართლა რამდენი ისეთ სიტყვას ვამბობთ, რომელიც შეგიძლია ქართული ჩანაცვლოს, ქართულად ჩავანაცვლო და საკმაოდ კარგად ჟღერს ქართულადაც. რა ტირაჟით გამოიცა და თუ შეიძლება რომ თქვა ციგნის მაღაზიებში ეს ყოველ შეიძლება. იცით რა არის, ეს მე მაშინაც მოგახსენეთ, ეს მაშინ გამოიცა მცირე ტირაჟით, აი ქართული ენის დღესთან დაკავშირებით. ეს დევს ინტერნეტში, ეს ლექსიკონი დევს ინტერნეტში და ნებისმიერ შეუძლია გახსნას და ჩამოიტვირთოს. რა შეეხება მე ჩვენ არ ჩამოვედით ხელცარიელი ბათუმში, ხვალ ბათუმის უნივერსიტეტიდან ჩვენ მთელ საქართველოს წარუდგენთ ბარბარიზმების ონლაინ ლექსიკონს. ამ ონლაინ ლექსიკონში გაერთიანდა რუსულენოვანი ბარბარიზმები, ძირთადად ტექნიკური დარგების, აი დვორნიკები და ხადავიკები და ესეთი. ესე როგორც ატყობ რუსული სიტყვები, რომელიც იყო აქტიურად ჩას ქართულ სიტყვებში, უკვე ფაქტობრივად ინგლისურმა უფრო ჩაანაცვლა, თითქმის რუსული სიტყვები არ არის. აი ისიც ადგილზე არ საწასულა. ნუ მაგრამ ინგლისურმა როგორც უფრო. აი მანქანის იმაში საკმაოდ პრესტიჟულ სალონში დამიწერეს წინა სუხოის რეზინკები. უკანა რაზვალნი ტულკა. საკმაოდ პრესტიჟულ მაღაზიაში. ასე მე ვფიქრობ ესენი არ საწასულან და ძალიან დიდი ძალის ხმევა იქნება საჭირო, რომ ენა ამისგან დაიწმინდოს. უტევს ქართულ ენას როგორც. უტევს და ამიტომ გაკეთდა ეს ონლაინ ლექსიკონი, რომელიც არის ძალიან სახალისო, ძალიან თანამედროვე ლექსიკონი, რომელიც მე მგონი ძალიან მოეწონება ჩვენ საზოგადოებას და დიდი სიამოვნებით
შევლენამ ლექსიკონში, არა ონლაინ ლექსიკონში შესახებ ხوارქსმენიეთ, ხوارი გეგება. იცით რა, ძალიან დიდი ხანია ისმის ეს, რომ აი უნდა აღდგეს ენის პალატა, ხან აი ეხლას მე მგონი იყო ლაპარაკი, რომ 14 აპრილისთვის ქართული ენის დღისთვის უნდა შექმნილიყო ეს პალატა, ამ პალატის შექმნა დევს კანონში ქართული ენის შესახებ. მაგრამ მე დეტალების შესახებ არავარ ინფორმირებული, მე ამ პროცესში არავარ ჩართული და აქ ძირთად ქართული ფილოლოგია, ქართული დარგის სპეციალისტები უნდა იყვნენ ამ საქმეში ჩართულები და ასე რომ რა აფერხებს ამის შექმნას ვერ გეტყვით. მოკლედ ხვალ 12 საათზე ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში რომელი აუდიტორია ბარ 235 დიდი აუდიტორია ყოველ აუდიტორიაში ყოველს შეგიძლიათ მიხვიდეთ და დაესროთ ამ ანგლოს ინტერესს ხალხთან. ძალიან ძალიან საინტერესო ლექცია იქნება. დიდი მადლობა, მადლობა რომ გასწრებისთვის კიდევ ერთხელ.